Ავღანეთში ფარვანის პროვინციაში ქართულმა სამხედროებმა მორიგი კომბინირებული პატრულირება განახორციელეს. მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის 43 ბატალიონის სამხედროებმა ქვეითი პატრულირება სოფელ საიაგანში ჩაატარეს. ალფას ასეული სამხედრო მოსამსახურების მთავარი ამოცანა ადგილმდებარეობის შესწავლა ბაგრამის საავიაციო ბაზის მიმართულებით არაპირდაპირი ცეცხლის შეზღუდვა და ამბოხებულების თავისუფალი გადაადგილების აღკვეთა იყო. Ქვეითი პატრულირების დროს ქართველი ჯარისკაცები ადგილობრივ მოსახლეობას გაესაუბრნენ და მათგან დასახლებულ პუნქტში არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაცია მიიღეს. ქართულ სამხედროებთან ერთად ღონისძიებაში ამერიკელი საზღვაო ქვეითები და ავღანეთის უსაფრთხოების ძალები იყვნენ ჩართული. ჩვენმა ქვედანაყოფმა შეასრულა კომბინირებული პატრული სოფელ საიაგანში. მაქსიმალური უსაფრთხოების დაცვით შეიცადა სოფელ მოსახლეობასთან დაემყარებინა კონტაქტი, გავესაუბრით მათ, ამოვიღეთ ინფორმაცია, რომელიც დაგჭირდება შემდგომ იმის გაგებაში, თუ რა პრობლემები ქა მოსახლეობას, რათა შემდეგ აღმოჩნდეს ეს პრობლემები შეძლებს და გვარად. რა შეიძლება დღევანდელ დასასრულს ჩაიერა პატრულიზებულმა პატრულმაც მშვიდობიანად, ხლა უკვე ასრულეთ მოტორიზებული პატრულს და ბრუნდებით ბაზაზე. კომბინირებული პატრული წარმატებით დავასრულეთ. ადგილობრივ მოსახლეობას შევხვდით და გავესაუბრეთ. მათგან პრობლემები მოვისმინეთ და ერთად ვიმსჯელეთ, თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემების მოგვარება. იმედი გვაქვს ერთიანი ძალებით ადგილობრივ მოსახლეობას სათანადოდ დავეხმარებით.